Dilit ve sabrında mobdi var tamamı gövür. Saat kalp. Çıkın var şey var to gamim kila yine. Akı mobda çemizma. Hamat gilas muhtin al aşı. Çasa prebaşı yürü muhtin im moment şu sabrı bodi me çemizma st telefonze. Sabrı istros mesmo da çurubu biz xma. Xma uri saşineli. Da erti xma gavigerom. Biçabı tavsu şöyle talq aşı var to. Şeyparet da momentida gaçqada xma ert droulad siamaqis datqibilis gantsda dges shindisis gmirebis memorialtan omidan 14 tslis shemdegats mzapradi grznoboda es aris adgilis sadats 2008 tslis agustos omis gamorcheuli da mzime epizodi moxda adgilis sadats kartuli otseuli sisxlis ukanasknel tsvetamde ebrzoda rusul tankebs Roman Zoidze 20 წლის იყო, როცა საკუთარი მიწის დასაცავად ომში წავიდა. Დედას ბოლოს ტელეფონით 11 აგვისტოს ელაპარაკა და უთხრა, რომ სახლში ის და მისი თანამებრძოლები მშვიდობით ბრუნდებოდნენ. თუმცა მარო ზოიძე ყვება, რომ შვილთან საუბარი მას შემდეგ ვეღარ შეძლო. უყარდა ისტორია. Ისე მოყვებოდა თავისი დირექტორი გაგეჟებული იყო, რომ ასეთი სამშობლოს მემატიანი და ასეთი პატრიოტიო მე ჩემ პრაქტიკაში არ არსებობდა. ეს ისეთი უყვარდა ისტორია, უყვარდა ხალხი, უყვარდა საქართველო. 20 წლის 18 წლის იყო გაიწვიეს ჯარში, სავალდებულო მოიხადა, მე კონტრაქტზე გადავიდა. Ერთი წელიწადი იმუშავა, მე ბოლოს ჩამოვიდა, 22 კვირა შობლობა ქონდა. წავიდა ერთი წესმივე დაიწყო. დაიწყო ომი და პირველი გაიწვიეს ესენ. ეს იყო გამნაღველი მეორე საინჟინრო ბრიგადა. 11-ში დილასრო დარეკა. დედა ყველაო გადავრჩითო. ხო და ჩვენ პირველი ეს ჩვენთან მოდიანო ბიჭებიო ერთად უნდა აღნიშნოთ და ყველას ოჯახში უნდა მივიდეთო და გამიხარდა რომ შვილი გადაგირჩება და რომ მოვაც სახსალამათი ხო და 4 გახდა საათი და რო აღარ დარეკა მე თვითონ დავურიკე ტელეფონი გათიშული იყო და მე ხო აცხადებდნენ ტელევიზიაში და კინაღამ გადავირიე ჭყვიდან გადასული ვიყავ პრინციპში მაგრამ მაინც ძალა მოვიკრიბე და სავანწყოფოებში და იმათში ვეძებე რომ ეგება ცოცხალი იყოს და ანავად არის და რაღაცა მაგრამ ყველაფერი ამაოდა 16 დილას ონიანის დისკმარმა დაგვირეკა და Უფროსი სერჟანტი ალექსანდრე ონიანი და მისი ნათლული კაპრალი რომან ზოიძე მტრის ალყაში იყვნენ. ზოიძე დაჭრილი იყო და სისხლისგან იცლებოდა, თუმცა ონიანმა, რომელიც ამ დროს სრულიად უვნებლად იყო, თანამებრძოლის მოთხოვნის მიუხედავად ის მარტო არ დატოვა. უფროსმა სერჟანტმა ალექსანდრე ონიანმა ტყვედაყვანის საშიშროებისთანავე ხელყუმბარით თავი აიფეთქა, მოწინააღმდეგეს არ ჩაბარდა და მისი ცოცხალი ძალა დააზიანა. ისო შინდიში ასეთი ასეთი ბრძოლა იყო. Დაჭრილი იყო რომანიო, ალეკო თავი აიფეთქაო და ერთათო დაიღუბენ ნათლია ნათლული. Ale როგორც ბიჭებმა მოყვნენ და მის თანამებრძოლებმა მოყვეს რომ ალეკო არისო დაჭრილი, ბიჭები ყველა დაჭრილები ვიყავით უკვეო. საათი ნახევარი მიმდინარე უბრდა ბრძოლაო. რუსმა გენერალმა დახმარებას გამოიძახა კიდევ რომ ვიღაც ქაჯებს ვეომებით მგონიო. Ალეკო ბოლო ხელყუმბარა რომელიც თავისთვის ჰქონდა შემონახული გააზრებულად და აქედან ალეკოს ნამდვილად შეეძლო გასულიყო ცოცხალი და მან ტყვედ ჩაბარებას და გაქცევას ამჯობინა სიკვდილი. Мамаოს დაუკავშირდა რომან ზოიძე სიცხედან იცლებოდა თურმე ეხორწებოდა ალეკო წადი თავს უშველე ჩვენს ოჯახ ჩვენი ამბავი მოუყევი არა მე ვერ დაგტოვებ ვერ ჩვენ თავს ჩავაბარებ და ვერც მე ჩავბარდებ
მამა უჩვენო წაუკითხა რუსების მოახლოებას დაელო და ბიჭებს ეუბნებოდა რომ ბიჭებო თუ ვინმეს გესმით ჩემი ხმა ჩემამდე მოდით და მტყვედარ ჩავბარდით იყო რუსებიდანაც რომ ალე ჩაგბარდით ხელს არ გახლებთ არ ჩაგბარდებით არ ჩემნაც ჩაგბარებთ ჩაიხუტა თავის ნაცვლული და გახსნა ხელყუმბარა თავი აი ალექსანდრე ონიანის და ელენე იხსენებს, რომ ძმას ბოლოს სწორედ იმ ადგილას ესაუბრა, სადაც შინდისის ბრძოლა მოხდა. წასვლამდე მშობლებაში ყამოსული სვანეთში დედასთან და რა არ ვიცი რატო, ალბათ უგრძნობდა გული ესე მგონია. თუ ოდესმე ომი დაიწყო და ერთი მეგობარიც თუ დამეღუპა, მე სახლში არ დაბრუნდები. ეს იყო ალეკოს საუბარი ოჯახში. მე გამოიძახეს ჯარში, ეს საგანგებო მდგომარეობა იყო ქვეყანაში და წამოვიდა. ტელეფონის კავშირის დროს ერთ მომენტში ძალიან განერვიულებული უკვე ესეთი ამბები ტრიალდები და ქვეყანაში ვთხოვდი რომ დაბრუნებულიყო სახლში. ორივე ძმა ჩემი, ორივე ძმა იბრძოდა 8 აგვისტოს და იქნებ დაბრუნდეთ სახლში და ვინ გაიგებს რომ მან და იქნებით და ალეკოს სიტყვები იყო რომ ეს მეორე ჯერ არ გამეორო არც კი დამირეკო ტელეფონზე ამ სიტყვებით. კიდევ ერთი გმირი შინდისის ბრძოლიდან მიშიკო დვალიშვილი მამას ბოლოს 11 აგვისტოს ესაუბრა, უთხრა რომ სახლში ბრუნდებოდა. შეგულებაში ყეთიგე ადგენ შეგულებაში და 4 წელი წავედა. ასეთ ერთად გვეწავედა მომეგობრო. მე მაშინ მივდივართო რა ქვია სპორებზეო და შეიძლებაო ვერ დაგიკავშირე და ტელეფონი იყოს გამორთულია. აი მომეგობრო ხარ. სამე ხარ. არ ვიცი გონი კოდორში, არ ვიცი რა ეკეთმე ვარო იმ პარიზში და ვერ მითხე გავაცილე და 4-ში 6-ში დილით გავიგე რომ ომი დაიწყო. ყოველ დღე ჰქონდა კონტაქტი. 11-ში დილით ვესაუბრე და მოვდივართ მომეგობრო. სათხარ ცხენვალში ვართო გამიმხილა ერთ 3 საათზე მივედი ახლა სახლში და შემოგულეს ხარ ბუში გამოდიე ხარ სად იყო შენ ხარ ომი დამთავრებული არის ისე გეჩენია ომი დამთავრებულია რა ცნობები მქონდა მაინც და ას ცნობდი რომ რაღაც ვერ იყო და შემოგულა მაგრამ რაღაც საჭი ქათამი დაკლავი და ისე ცოდა ჩემიქენი ხა რა ქათამის დაკლავა რა ამას რა ვიცი თქოს და ვიცოდე აი ესე შეხა იდება უბრალოდ ოხთა ეს საშენელი დღე და მალოა ღერს რომ ასე ავიგე რომ 3 საათზე რაღაც ხმა ტელეფონში კავშირი ქონდა 3 საათზე აი გაწყდა მის შემდეგა მის შემდეგ არ შეხვედრება მის შემდეგ არ გავსაუბრებია და გავიგეთ მე ყველაფერი მეორე დღეს აქ იგი საშენელება დღეები იყო წამოვედი სახლში ვერ გავჩერდი ეს თანამებრძოლი აფხაზეთის ომის მონაწილე და წამოვედი გამოვარდი განსაკუთრებით რთული იყო შინდისის ბრძოლის გახსენება 2008 წლის ომის სხვა მონაწილეებისთვისაც. ისინი მემორიალთან მივიდნენ და დაღუპულ ჯარისკაცებს პატივი მიაგეს. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე რომ ვართ შინდისის მიღების მემორიალზე. არ ბიჭებმა თავიდადეს პრეზიდენტო რამ გააკეთეს ჩვენი ქვეყნისთვის და დაანახეს სოფლიოს რომ არც ესე პატარა ერმა, როგორებით ჩვენ ავარ საქართველო, შეუძლიათ და ყავდეთ ისეთი გმირები, რომლებმაც თავი დადეს თითოეული ჩვენთაგან ის გულზე და განისვენებენ აქ. უპრეცედენტო გმირობა ჩაიდინეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. რა შემიძლია კიდევ თქვა, მე ორმაგად ასე ვთქვათ, ამაყი ვარ, აქ რომ ვიმყოფები ამ ბიჭების მემორიალზე, იქიდან გამომდინარე, რომ
Meyton Samkhedro var da monatsilevar 2008 წლის ომის. Რუსულ სამხედრო ნაწილთან უთანასწორო შეტაკების დროს საქართველოს შეიარაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის 17 ქართველი ჯარისკაცი დაიღუპა. ალექსანდრე ონიანი, ემზარ წილოსანი, ვეფხვია ჯიშკარიანი, ზვიად კაცაძე, თეიმურაზ ბერიძე, ილია გაბუნია, ილია შეყილაშვილი, ირაკლი ჯანელიძე, კახა კოშაძე, ლევან მელქაძე, მარლენ ბარამია, მიხეილ დვალიშვილი, ნიკოლოს ფორჩხიძე, რომან ზოიძე, რუსლან წულაძე, ფელიქს კაკურიძე და შმაგი კუპატაძე.